რადიო თავისუფლება და არტარია წარმოგიდგენთ. მოგესალმებით, ძირფასო მეგობრებო, ესა გადაცემა წახნაგები, ლიტერატურული გადაცემა გახლავთ, რომელსაც უძღვები მე, ლევან ბერძენიშვილი. ამ გადაცემაში გვაქვს რუბრიკები და ერთ-ერთი რუბრიკა არის პრემია, სადაც ლაპარაკობთ მსოფლიო მნიშვნელობის პრემიებზე, როგორც არის ბუკერი, პულიცერი, გონკური და რა თქმა უნდა, ყველაზე პრესტიჟული ნობელის პრემია. ნობელის პრემია 1983 წელს მიენიჭა უილიამ გოლდინგს და სწორედ ამ ავტორზე და მის ძალიან ცნობილ ნაწარმოებზე ბუსთა ბატონზე ვილაპარაკებ დღეს. უილიამ გოლდინგი 1911 წელს დაიბადა, იგი ძალიან აკადემიურ ოჯახში იზრდებოდა, ოქსფორდში სწავლობდა, თავდაპირველად ლათინური შესწავლა დაიწყო და საერთოდ აინტერესებდა მას, მრავალმხრივი კაცი იყო და აინტერესებდა ეგრეთ წოდებული ბუნები ცოდნეობითი დარგი, მაგრამ ძალიან მალე მიხვდა თავის შეცდომას და ინგლისურ ფილოლოგიაზე გადავიდა და შემდეგ ეს დაამთავრა. ძალიან სერიოზული და მნიშვნელოვანი ბედის კაცი არის, ომში მონაწილეობდა, მეორე მსოფლიო ომში ძალიან მნიშვნელოვანი კაცი იყო თავისი არსით საერთოდ ყოველთვის, მაგრამ განსაკუთრებით ძლიერი იყო იმაში, რითიც არის ცნობილი, ესა მისი რომანები. მან საერთო ჯამში დაწერა 12 რომანი. მაგრამ ეს ის შემთხვევა, ძალიან ბევრი მწერალი ადის ხოლმე კიბეზე და იქ როავა ბოლოში დაწერთ მაგალითად ძმებ კარამაზოვებს, ანუ სულ მწერვალზე როავა მაშინა. უილიამ გოლდინგი პირიქით ყოველთვის ჩამოდიოდა კიბეზე, იმიტომ რომ ისეთი რომანი დაწერა, პირველი რომანი, რომლის დიდება მან მერე ვეღარ გაიმეორა, მაგრამ ეს რომანი სრულად საკმარისი აღმოჩნდა იმისთვის, რომ უილიამ გოლდინგი სამუდამოდ შესულიყო მწერლობის ისტორიაში და ამ რომანის გამოცემიდან 30 წლის მერე მისთვის მიენიჭებიათ ნობელის პრემია. რომანს ჰქვია ბუსთა ბატონი. ახლა ძალიან მარტივად განმარტოთ, რომ აქ იგულისხმება ბიბლიური სახე ბუსთა ბატონი, ანუ ბალზებუმი, ეს მოგეხსენება ცნობილი ღმერთი არის ფინიკელების, მაგრამ სხვა მეზობელი ხალხისთვის, ძველი ებრაელებისთვის, ეს გახლავთ სატანის ერთ-ერთი სახელი. ბუზების ბატონი, ეს არის სატანის სახელი, სატანის სახელი ჰქვია ამ ნაწარმოებს. იგი არის ეგრეთ წოდებულ პირველ ყოფილ ცოდვაზე, აბელისა და კაენის ამბავზე, თუმცა რა თქმა უნდა, ზოგმა შეიძლება წაიკითხოს და ვერ აღმოაჩინოს ვერც აბელი და ვერც კაენი, იმიტომ რომ წიგს ისეთი უცნაური შინაარსი აქვს, რომ სრულიად მოულოდნელი იყო თავისი ეპოქისთვის, განსაკუთრებით 54 წლისთვის, 1954 წელს, სრულიად წარმოუდგენელი წიგნი იყო. იმ თვალსაზრისით, რომ 21-მა გამომცემლობამ უთხრა უარი ავტორს გამოცემაზე, 21-მა ინგლისურმა გამომცემლობამ დაიწუნა წიგნი, რომლისთვისაც შემდგომში ამ ავტორს მიცემენ ნობელის პრემიას, რომელიც მოუტანს მას მსოფლიო სახელს, რომელიც წიგნიც აღმოჩნდება ყველა ვერსიით, ყველა ასეულში, რომელიც კი მე-20 საუკუნის წიგნებზე იქნება საუბარი, ინგლისურ ლიტერატურაში აუცილებლად ხდება ხოლმე ათეულშიც და მოკლედ ძალიან სერიოზული და მაგარი წიგნია, მაგრამ თავის დროზე გამოცემლობა ის ვერ დაინახეს. რატომ ვერ დაინახეს? ერთმა გამოცემლობა მოწერა კიდევაც, რომ წიგნი არისო უშინაარსო, უაზრო, უიდეო და მოსაწყენიო. ეხლა მართალი გითხრათ, მსოფლიო ლიტერატურაში იშვიათად მეგულება წიგნი, რომელსაც ყველაზე ნაკლებად შეესატყვისებოდეს ეს სიტყვები, მაგალითად სიტყვა მოსაწყენი. წიგნი არის იმაზე, რომ სადღაც მოხდა ბირთული აფეთქება, ან ბირთული ომი, და ამის შემდეგ ბავშვები უპატრონოდ აღმოჩნდნენ, იმიტომ რომ თვითონავით მიყავდათ ევაკუაციაში და თვითონავი დაიღუპა, ბავშვები გადარჩნენ, პილოტი დაიღუპა, თვითონავი აფეთქდა, ბავშვები აღმოჩნდნენ უკაცრიელ კუნძულზე. და როგორ იბადება ცივილიზებულ, განათლებულ, საყვარელ, ძვირფას ჩვენს შვილებში, როგორ იბადება სატანა, როგორ იბადება მხეცი ადამიანში,
ისეთი ოსტატობითაა ნაჩვენები, რომ მე ამ წიგს ყოველთვის ურჩევ ხოლმე ახალგაზრდებსაც, მასწავლებლებს განსაკუთრებით, რომ იცოდნენ, რომ ყველაზე უწყინარ, ყველაზე, ასე ვთქვათ, ბუნებრივ, ყველაზე ნორმალურ ადამიანშიც ბუნებას სწორედ და უკაცრიელ კუნძულს და იზოლაციას და ცივილიზაციისგან დაშორებას, უფროსების კონტროლის, ასე ვთქვათ, დაშორებას შეუძლია გამოიწვიოს ველური პროცესები. და ეს ველური პროცესები თანდათანობით შთანთქავს ბევრს, თითქმის ყველას. Ну, მადლობა ღმერთს ყველას ვერა, მაგრამ თითქმის ყველას. Ну, რომანი, ასეთი რომანი გახლავთ, როგორც კი გამოცემლობებმა მიიღეს ეს იმ წელს თქვენს რომ რა აფეთქება, რა რითი გვაშინებენ, რა ასისულელია. ეს ის პერიოდი არაა, ჯერ რო მსოფლიოს ესმის, რომ ვირთული აფეთქება საშიშია. ეს ის პერიოდია, მსოფლიოს გონია, რომ ჰიროსიმა ნაგასაკი, ნუ ბევრი მოკდა, მაგრამ ქვეყანა ხო არ დაიქცა და ქვეყნიერება ხო არ დაინგრა და მათ წარმოდგენაც არ ჰქონდათ რა, შეიძლება და მომხდარიყო მწერალი, როგორც ყოველთვის, ამით უმეტეს ასეთ კარგი მწერალი დროს ძალიან ინდუსტრებდა და ამიტომ მან დახატა ის სურათი, რაც დახატა, მაგრამ არ არის ეს თავარი ამ ციკში არ არის არც უტოპიური, არც ანტიუტოპიური, არც დისტოპიური მომენტები. რა თქმა უნდა, მას აყენებენ ხოლმე 1984-ის და ცხოველთა ფერმის გვერდით, ანუ ორუელის ციგნების გვერდით. მე არ დავაყენებდი, იმიტომ კი არა, რომ რამე განსხვავება არის დიდი ხარისხში, თუმცა მე მგონია, რომ გოლდინგი მაინც უკეთესი მწერალია და არ არის შემთხვევითი, რომ ნობელის კომიტეტიც ასე ფიქრობს. მე ფიქრობ, რომ სხვა ამბავშია საქმე. არ არის აქ უტოპია ყველაზე მთავარი. ყველაზე მთავარი აქ არის მორალური საკითხები. ადამის და კაენის და აბელის ამბავი. კაენის და აბელის ამბავი, ანუ პირველ ყოფილი ცოდვის ამბავი, გახლავთ ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც აქ ამ ციკში უნდა მოხდეს. ბავშვები აღმოჩნდნენ კუნძულზე. ყველაფერი იწყება იმით, რომ ერთი ბავშვი აღმოჩნდა ჯერ კუნძულზე, მარტოა, მაღალი ბიჭია, ქერათმიანია, ლამაზი ბიჭია, თხელი არის, 12 წლისა, 13 წელიწადშია გადამდგარი და რალფი თვია. ეს ამ რომანის ერთ-ერთი ცენტრალური გმირია. იგი არჩეული იქნება მალე უმრავლესობის მიერ ლიდერად და ის ერთი პერიოდი იქნება კიდევაც ლიდერი, მაგრამ ეს არის დემოკრატიული და ცივილიზებული ლიდერი, რომელიც დიდხანს ვერ გაძლებს თანამდებობაზე და გამოიცვლება, გამოიცვლება, ჩამოვარდება ამ თანამდებობიდან იგი. მოკლედ, რალფი პირველი არის, ვისაც გვიხატავს ავტორი, რომელიც კუნძულზე აღმოჩნდა და მალე აღმოჩნდება კიდევ ერთი ბიჭი, მსუქანი ბიჭი, რომლის სახელს ჩვენ მაინც ვერ გავიგებთ, ჩვენ რომელსაც ჩვენ გავიცნობთ მე სახელით ის სიტყვის, რომ რა კარგია, რომ აღარ არიან ჩემი კლასელები, რომლებიც მე არასწორ სახელს მეძახდნენ, ღუტას მეძახდნენ, ქართულ თარგმანში ასე არის, ღუტა, ანუ სქელო, მსუქანა, ღრუტუნა, რა ვიცი, ახლა ბერნაირად შეიძლებოდა თარგმნან, მოკლედ, დასაცინი სახელი აქვს და ქართულ თარგმანში ესაა ღუტა. მოკლედ, ღუტასა და რალფ შორის არის საუბარი და ხუტა იტყვის, რომ კარგია, რომ კლასელები არ არიან და ვერავინ ვერ დაუძახებს ხუტას და დაიღუპავს თავს, იმიტომ რომ შემდგომში ამ ციკში სხვა სახელით მას არ მიმართავს არავინ, ეს ყოველთვის ყველასთვის იქნება ხუტა, იმიტომ რომ რალფს ისე მოეწონა, რომ მარტო იყო და მარტო მიცინა და წარმოიდგინეთ, ბავშვები რო ყოფილიყვნენ კიდე სხვები, რამდენს იცინებდნენ. ეს ორი პერსონაჟი არის დემოკრატიის, ასე ვთქვათ, და ცივილიზაციის საფუძველთა საფუძველი. ერთი მათგანი გამოხატავს პოლიტიკურ ნებას და პოლიტიკური ლიდერის თვისებებს, ხოლო მეორე უბრალოდ ბრძენი კაცია და მე მინდა მადლობა უთხრა ყველა ყოფილი და ამჟამად არსებული მსუქანი ბავშვის და კაცის სახელით მინდა მადლობა უთხრა უილიამ გოლდინგს, რომ მან ამ მსუქან სკელ ბიჩში, რომელსაც ყველა დასცინის, ამ დღევანდელი ენით რო ვთქვათ, რომელიც ბულინგის ობიექტია, ჩადო სიბრძნე და ის სიბრძნე, რომელიც სხვებმა ვერ დააფასეს და ჩადო გარკვეული თავგანწირვა. ეს უაღრესად საინტერესო სახე გახლავთ, ღუტას სახე. რომელზე ჩვენც კითხველები ვართ, ჩვენც გვეცინება ბუნებრივია, არის ესეთი მომენტები, მაგრამ რომელიც ამ ციკში განსაკუთრებულ და მნიშვნელოვან როლს შეასრულებს. ძალიან მსუქანი ბიჭი ამავე დროს ყველაფერთან ერთად სქელ მინიან სათვალეებს ატარებს, რომლის როლი აღმოჩნდება ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ამ კუნძულზე ცეცხლის გაჩენის ერთადერთი საშუალება, ყველა ზღაპრები, რომ შეგვიძლია ცეცხლი გავაჩინოთ რაღაცის ხახუნით და სხვა, გესმით ალბათ, რომ ბავშვები მაგას
სწრიდნენ, მაგრამ ვერ მოახერხებდნენ. მე რამდენი აღმოჩენილვარ მასეთ სიტუაციაში და მიცდია ხახუნი ცეცხლი გამეჩინა, ყოველთვის ვნანობდი იმას, რომ არ გონდა თან ასანტი სანთებელა ან ასე შემდეგ, ან ოპტიკური რამე მაინც და აი ამათ აღმოაჩნდათ სქელმინიანი სათვალე ან ნამდვილი ოპტიკური სათვალე, რომელიც ჩვეულებრივ გამოიყენება როგორც ლინზა ცეცხლის გასაჩენად და იოლი ცეცხლის გასაჩენად. ასე რომ ეს ლინზიანი ბავშვი, რომელსაც სხვა ჩვენს ასთმა აქვს, აქ მინდა ვთქვა, რომ ქართველმა მთარგმნელმა ისარგებლა შემთხვევით და დასაცინი ბულინგური ტექსტი ეგრევე გააჩინა ასთმა ჩაფსმა, ღუტა ასთმა ჩაფსმა, აი ასეთი სახელები არის, რომელთაც ამ ბავშვს დასინიან. ეს კაცი, როგორც გითხარით, ეს ახალგაზრდა კაცი, ეს ბავშვი შეასრულებს მნიშვნელოვან როლს ამ რომანში. ისინი გაიხსენებენ, როცა და აბა მეგაფონიანი კაცი, როგორც ჩანს, ვიღაცა ახლდა, რომელსაც მეგაფონი ჰქონდა და უფროსობდა. უფროსების ჭაჭანებაც არ არის, მფრინავიც არ ჩანს, ვიღაცამ დაინახა, რომ თვითმფრინავის ალი იყო, პილოტს უთქვამს, რომ ატომური ბომბი აფეთქდა და ცოცხალი არავინ არ დარჩაო. მოკლედ, არც პილოტი დარჩა, არც თვითმფრინავი დარჩა, არც ვინმე უფროსი არ დარჩა და პირველი რეაქცია რალფის არის, რომ ყირამალაზე გადავიდა, ყირაზე გადავიდა სიხარულით, რომ უფროსები არ არის, თავისუფალი არის კუნძული და გრძნობს, რომ კუნძულია. თუმცა ჯერ დანამდვილებით ვერ ამბობენ, მაგრამ რაღაცა ამბობს, რომ კუნძულს უფრო გავს, უნდა ავიდნენ მაღლა, უნდა შემოხედონ და უნდა დაინახონ სვაჩურის, ამას გააკეთებენ და დაადასტურებენ, რომ კუნძულია. აღმოაჩენენ ნიჟარას, ეს ნიჟარა არის საკმაოდ დიდი და გაიხსენებს ღუტა, რომელსაც ბევრი რამ იცის, რომ ეს ნიჟარა ჩვეულებრივ ტრადიციულად გამოიყენება როგორც საყვირი, როგორც ბუკი, როგორც ხმის გამომცემი ინსტრუმენტი. ცდის რალფი თავიდან ძალიან გაუჭირდება, იმიტომ რომ ვისაც ქონიათ ეს ნიჟარა და გიცდიათ, უნდა გითხრათ, რომ უნდა ჩაბეროთ მასში, ისე როგორც საყვირში ჩაბერავთ. ანუ ასე არა, ტუჩები უნდა მოწონოთ და რაც შეიძლება წვრილი, ასე ვთქვათ, ნაკადი უნდა გაუშვათ ჰაერიც. აი მაშინ გამოსცემს ხმას და ეს ხმა იმხელაა, რომ კილომეტრებში ისმის. და ისინი მიხვდნენ, რომ ეს შესანიშნავი საშუალება ყველა იმის მოსახმობად, ვინც კუნძულზეა. წარმოდგენა არ არის, რამდენი არიან. ბავშვები არიან 3-დან 14 წლის ასაკამდე, ანუ ყველა ასაკის ბავშვია წარმოდგენილი, რომ ძირითადად სკოლის ფორმებით არიან, ჭრელი გეტრებით არიან და ჩაუბერავს თუ არა ბევრი გამოჩნდება. გამოჩნდებიან ბავშვები და გამოჩნდება პირველი მოვა 6 წლის ბავშვის სახელა ჯონი, მერე მოდიან ამ გეტრებში გამოწყობილი ტყუპები სემი და ერიკი, რომელთაც შემდგომში ვინაიდან ყველაფერს ერთად აკეთებენ, მათ შორის მორიგეებად რო გაუშვებენ ერთმანო უნდა იფხიზლოს და მეორემ რო უნდა დაიძინოს, ამას ვერ ახერხებენ, ერთად ძინავ და ერთად ფხიზლობენ, ამიტომ სახელიც გამოუცვალეს და სემი და ერიკის მაგალითად დაერქვა სემდერიკი, ანუ სემენდერიკი. სემენდერიკი, ანუ ტყუპები ერთ-ერთი პირველები გამოჩნდნენ, ამის მერე გამოჩნდა მწყობრი ნაბიჯით მომავალი აშკარად საეკლესიო გუნდი, რომელსაც ყავს თავისი მეთაური და ეს მეთაური ამავე დროს არის მათი სოლისტი. იქ არიან ალტები, არიან დისკანტები, არიან, მოკლედ ისე ხმებად არიან დაყოფილი, გუნდი არა, ახლა გუნდი ორგანიზებული არის და ხელმძღვანელი ყავთ. ხელმძღვანელი არის ვინმე, ჯეკ მერიდიუ, რომელიც ამ რომანის კიდევ ერთი ცენტრალური გმირია. მოვიდნენ როჯერი, ბილი, რობერტი, ჰაროლდი, ჰენრი და ასეთი ბავშვები, საიმონი, რომელიც სხვა ჩვენ გამხდარი მკვიცრი ბავშვი იყო, არ იყო თლად ჯამთელი ფსიქიკის, როგორც მომავალში გაირკვევა. ამ ბავშვებს ახლა აშკარად ჭირდებათ უფროსი არ ყავთ. ამიტომ იტყვიან, რომ ჭირდებათ ბელადი. ბელადობის პრეტენზია აღმოაჩნდება ორს, უპირველესობა რალფს, რომელსაც ყველაფერთან ერთად ეს ბელადობა ეკუთვნის, იმიტომ რომ ყველაზე მაღალია და კიდე იმიტომ რომ თაფლისფერი და თბილი კარგი გამოხედვა აქვს და კიდე იმიტომ ეკუთვნის, რომ ხელში უჭირავს ის ნიჟარა, რომელიც დემოკრატიისა და სიტყვის თავისუფლების სიმბოლოა, იმიტომ რომ დადგინდა, რომ სიტყვა რომ მიიღოს ყველასავით, ხელი უნდა აწიო, ამის მერე უნდა გადმოგცენ ეს ნიჟარა და ნიჟარა უნდა გეჭიროს და ისე უნდა ილაპარაკო. ეს ნიშნავს სიტყვის უფლებას და აი ნიჟარა ხელში ეჭირა, როცა საკითხი თქებოდა ბელადის შესახებ. თუმცა ჯეკ მერიდიუმ გამოთქვა პრეტენზია, რომ მას თავისი გუნდი ყავს, ის ბევრს იცნობს,
და ის არის გამოკვეთილი ლიდერი და მას სჭირდება ეს ის უნდა იყოს ლიდერი. კენჭისხლა წააგო ჯეკ მერიდიუმ, კენჭისხლა მოიგო რაღმა, ეს იყო დემოკრატიული კენჭისხლა, დემოკრატიულ კენჭისხლაში დემოკრატიულმა ძალებმა გაიმარჯვეს. აშკარად იკვეთება ორი ფრთა. ერთი ფრთა არის სწორედ არჩეული ბელადის, ეს არის ესე იგი რალფი, აქვე არის საიმონი უცნაური ბიჭი, აქვე არის ღუტა, ცოდნე, მაგრამ ყველას მიერ დასაცინი მსუქანი სქელი ბიჭი. მეორეს მხრივ არის ჯეკ მერიდიუ და მისი გუნდი. ეს ორი მხარე აშკარად სხვადასხვანაირად უყურებს ცხოვრებას, მაგრამ ანუ ახალ პირველი არჩევნები ჩატარდა და ერთმანეთს ემორჩილებიან. დადგინდა წესები. წესები ასეთია. როდესაც შეუბერავენ, ესე იგი, თუ გაიგონეს საყვირის ხმა, ანუ ამ ნიჟარის ხმა, იკრიბებიან. შეკრებაზე სიტყვას ამბობს, ერთად არ ლაპარაკობენ, სიტყვას ამბობს ის, ვისაც ხელში უჭირავს ნიჟარა. ამ უნდა მოითხო სიტყვა, მოგცემენ ნიჟარა, სიტყვის სიტყვა. დაამთავრე სიტყვა, გადაეცი ნიჟარა, სხვა მაიღო სიტყვა და ასე შემდეგ. და საკითხები წყდება კენჭისხლით. გადაწყვიტეს, რომ იცხოვრონ ზღვის პირას, ხოლო ასე რეიდები ჩაატარონ კუნძულის სიღრმეში. და ამავდროულად გადაწყვეტეს დღესვე დათვალიერდეს და შეისწავლონ კუნძული და დაადგინონ რა არის და როგორ არის და წავლენ ერთად რალფი და ჯეკი და საიმონი ხუტასაც უნდა წასვლა, მაგრამ ხუტას არ წაიყვანენ. ეს სამი წავა და დაათვალიერებენ. იქ დაინახავენ, რომ ლიანებში გოჭი არის გაჭედილი, გარეული ტახები და მოკლედ ღორი ბინადრობს ამ კუნძულზე, უფრო დიდი ცხოველები არ არიან, მაგრამ ტახი და ღორი არის, მოკლედ საკმილოც აქვთ. ანუ შემთხვევითი არ მგონია, რომ მაინდამაინც ღორზე არის აქაც აქცენტი, როგორც ცხოველთა ფერმაში. ღორი კი ნაღამ მოკლა ჯეკმა, მაგრამ ნუ გაექცა ბოლო მომენტში, ვერ შეძლო მისი მოკლა, მაგრამ დაინახა რა არის მოკლა. ეს რომ დაინახა, თქვა, რომ მე უნდა ვიყო მონადირე. მართალია ღორი ვერ მოკლა, მაგრამ სამაგიეროდ გამოიხატა მისი სურვილი, ამათ ყველამ დაადასტურეს, რომ კუნძულზე არიან, ირგვლივ არავინ არ არის, არც ადამიანის ჭაჭანება, არც ადმე კვამლი ამოდის, არც ბოლი ამოდის, არც ქოხი ჩანს ადმე, არც შინაური ცხოველები, მოკლედ კუნძულია, უკაცრიელი კუნძული. გადაწყვეტენ, რომ გაიყონ ორ ნაწილად. ერთი ნაწილი ჯეკის მეთაურობი და მას ეყოლება თავისი გუნდი, იქნებიან მონადირეები. ხოლო მეორე ნაწილი იქნებიან, ასე ვთქვათ, მიწათმოქმედები, თუ ანუ მშვიდობის მოყოლები, რომლებიც ააშენებენ ქოხებს, მუდმივად ექნება წყალი და სხვა. ამავე დროს, რადგან სანადირო ადგილები ზემოთაა, იქ მთარი და ამთაში ტყეებია, ტყიანი მთარი, ახან ზემოთაა ეს სანადირო ადგილი, მათვე მონადირეებს დაეკისრათ კოცონის ანთება მუდმივად, იმიტომ რომ კოცონი არის აუცილებელი, რომ კვამლი ადიოდეს, რომ გემი რო ჩაივლის, იქნებ იქიდან დაინახონ და ეს ბავშვები გადაარჩინონ, იმიტომ რომ ისინი მარტო არიან დარჩენილი ამ უკაცრიელ კუნძულზე. ასე რომ ორი დავალება აქვს ჯეკს, კოცონი და ნადირობა. ხოლო ქვემოთა დავალება არის კოხების აშენება, ეს დავალება ცუდად სრულდება, ორი კოხი აშენდა, მესამე კოხის აშენებაზე უკვე უწესრიგობა. ახლა პატარა ბავშვები არიან, 3 და 6 წლის ბავშვი, რა თქმა უნდა, ძირითადად თამაშობს, ჭამს ან ძინავს. ჭამენ როგორც წესი ხილს ეს ბავშვები, ხილი არის ბლომად, ხილს ჭამენ, მერე მუცელი ტკივათ, ნუ სპეციალური ადგილია გამოყოფილი, კლდის უკან სადაც არის ტუალეტი მოწყობილი, ასევე ცნობილია სად არის წყალი, საიდან წყალი უნდა მოიმარაგონ, ცარიელი ქოქოსი, ქოქოსიც არის. ქოქოს გატეხენ, ნუ შიქთავს ასე ვთქვათ, ამოიღებენ, შეჭამენ და მერე ამას ხმარობენ როგორც ჯამებს და ამით წყალი მოაქვთ. ერთ სიტყვით, აქ დვარში მუშაობა ცუდად წავიდა, იმიტომ რომ წყალი არავინ არ მოიტანა, ბავშვებს ეზარებათ, ქოხები არ ააშენეს, მესამე ქოხი სუსტია, პირველი ორი სადაც ერთად იყვნენ, კიდე არაუშავს იყო, მაგრამ სამაგიეროდ მონადირეები რაღაც წარმატებებს აღწევენ და ერთ შვენიერ დღესაც უცებ დაინახავენ, რომ გადარჩნენ. დამთავრდა ეს ყველაფერი, იმიტომ რომ გემი გამოჩნდა. შორს ჰორიზონტზე გამოჩნდა გემი, გემიც ისე გამოჩნდა, როგორც ესენი უნდა გამოჩნდნენ. კვამლი გამოჩნდა და რომ დაინახეს გემი და გაუხარდათ, ეგრევე თვალი წაიღეს თავისი მწვერვალისკენ, სადაც კვამლი უნდა ამოდიოდეს, იმიტომ მუდმივი ცეცხლი უნდა ენთონს, და არ ამოდის კვამლი, იმიტომ მონადირეებმა ფეხებზე დაიკიდეს კოცონი, არ დაანთეს კოცონი, ჩაუკრათ კოცონი და თვითონ არიან წასული სანადიროს. ზევით რო ავარდნენ, უკვე გვიანი იყო, ცეცხლის ნანთებას ვერ ასევდნენ, გემი უკვე მოეფარა თვალს,
კულზე შემოეყარათ, გასკნენ კულზე და ამ დროს მოდიან მონადირეები, გახარებულები, პირველი ნანადირევი აქვთ, ღორი მოუკლავთ და ის მოდის ჯეკი, რომ ჯეკ მერიდი უნდა ვაქო თვადიდოთ ახლა და უნდა ვთქვათ, რომ ეს რა კაცი გყავს და მე რო არ ყოლოდ და მშვიდრები დარჩებოდით და არ შეხვდნენ, ასე ბუნებრივია, იმიტომ რომ საყვედური უთხეს ხანძარი რატო ჩაქრა, იმან ჩხუბი დაიწყო, მოკლედ კარგად გამოიკვეთა კონფლიქტი მხარეებს შორის. ამის მერე ქვემო ჩამოვიდნენ და ჩაატარეს კრება, რომ კრებაზეც ასე ვთქვათ საყვედურიც ითქვა, ორმხრივი საყვედურები ითქვა, ჩეკის მიმართ საყვედურები არ გაიზიარა ზოგიერთმა, რალფის მიმართაც ითქვა საყვედური, მოკლედ რალფმა თავიდან კარგად დაიწყო, მაგრამ ბოლოს ძალიან გაუჭირდა. საბოლოო ჯამში ეს საუბრები დამთავრდა იმით, რომ პატარა ბავშვებმა, უფრო პატარა ასაკის ბავშვებმა ახალი საკითხი წამოწიეს და ეს მათი საკითხი არის მხეცი, რომელიც ტყეში იმალება. ამაც სულ ეშინიათ, სულ ელანდებათ, რომ ტყიდან გამოდის მხეცი და ერთ-ერთი პატარა გამოვიდა და იმან თქვა, რომ არა, კიდე უფრო საში ამბავი ხდება, ურჩხული გამოდის წყლიდან. ეხლა პატარებს რო ეშინიათ, დიდებმა უნდა დაამშვიდონ, ეს მათი ფუნქციაა და იმის მაგერად თუ დაამშვიდოს ბავშვები, ჯეკ მერიდუმ თქვა, რომ თუ არის მხეცი, ჩვენ ვინადირებთ და ვიპოვით მხეცს და სხვა და ბავშვები კიდე უფრო დაიზაფრდნენ და მონადირეებმა კიდე უფრო გაუხსვეს ხაზი თავის დამოუკიდებლობას და საბოლოო ჯამში განხეთქილება მოხდა. სანამ განხეთქილება მოხდებოდა, ჯერ კიდევ ერთად იყვნენ, როდესაც ყველა, მათ შორის იმათ, ვისაც რაციონალური გონება ღუტა ამბობს, რა მხეცი, რა ცხოველი, რა ურჩხული, არ არსებობს ეგეთი რამ, ნუგეშინიათ და სხვა, მაგრამ მასაც კი და სხვებსაც მოუწიათ იმის აღიარება, რომ ხეცი არსებობს. საქმე ის არის, რომ თვითნავი რო აფეთქდა, იქიდან პილოტი პარაშუტით გადმომხდარა და ეს პარაშუტი თურმე გაიჭედა მთაში, აი დაან ისეთი ხშირი ტყეებია და იმაში გაიჭედა და ეხლა ჩამოკიდული არის კაცი, ახლა უკვე მისი გვამი და ქარი რამდენ შეარხევს და შემოარხევს, ეს ხან თავს დაუკრავს, ხან ამოძრავდება, მოკლედ ამოძრავებს ამ სხეულს და ღამე რო ავიდნენ, რო ენახათ არის თუ არა მხეცი, ღამე დაინახეს სწორედ მთვარის შუქზე ცხოველი, რომელიც მოძრაობდა. ეს ის პარაშუტისტი იყო, ჩვენ კი ვიცით, მაგრამ ბავშვებს მოეჩვენა და ეს ბავშვები იყვნენ ჯეკი, რალფი და საიმონი და მოკლედ ისე იგი ისეთი ხალხი, რომელიც თვალთ პატარები და ფანტაზიორები არ არიან და ახლა როცა ამათ დაინახეს და ამათ თქვეს, ყველამ დაიჯერა, რომ იქა ესანი არიან და ბევრს ეშინია უკვე მთაში ასვლა, ცეცხლის დანთებაც კი. მაშინ თქვეს, რომ იქნებ ქვემო დავანთო ცეცხლი, კვამლი მაინც ავა და სხვა, მაგრამ განხეთქილება მოხდა და ჯეკი თავის ხალხიანად წავიდა. და არა მარტო წავიდა, არამედ ყოველ დღე ატყობენ, რომ ბანაკს აკლდება და აკლდება ხალხი. ჯერ ტყუპები გაქრნენ, მერე როჯერი გაქრა, მოკლედ გაქრნენ ბავშვები, ნათელია სად მიდიან, მიდიან ჯეკთან. ჯეკმა კი უარი თქვა საერთო ცივილიზაციაზე, წაისვეს საღებავები, ყვირიან როგორც ყვირიან ველურები, შექმნეს სიმღერა საბრძოლო, მიეპარე მოკალი, დასცხე, მიასიკვდილე და ასეთ სიტყვებით და რაც თავარია, შექმნეს რიტუალი. და შექმნეს რიტუალი და ბოლოს დიდი ღორი მოკლეს ერთი საერთო ბრძოლით და საიმონი გახდა მოწმე ორმხრივ შუბზე, ორმხრივ წამახულ შუბზე, როგორ წამოაცვა ერთ მხარეს ღორის თავი და როგორ გაივსო ეს თავი ბუზებით და სწორედ ეს ღორის თავი, მოკლული ღორის თავი გახდა ბუსთა ბატონი, ანუ ბელზებული, ანუ სატანა, მოკლედ ესაა მათი ნიშანი და ახლა ამაზე, როცა ნამდვილი ღორი არ ყავთ, ამაზე ნადირობენ. თან მოიფიქრეს, რომ ღორი თუ არ იქნა, ვინმეს გადავაცმევთ ღორად და მოკლედ უკვე ადამიანზე ნადირობაზე გადავიდნენ. ნელ-ნელა გაიხადეს ტანსაცმელი, წაისვეს საღებავები, წაისვეს სხვადასხვა ფერები, ადამიანური ხმების მაგვრად გამოსემენ ყიჟინას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მოკლედ წავიდნენ კაენის გზით, რომელიც ყველამ იცოდა, რომ ცუდა დამთავრდა, იქ ციხესი მაგრე გვაქვსო თქვენს, მოკლედ ქვეშ ადგილი იპოვეს, სადაც გამაგრდნენ, მერე ესე იგი მომენტის წესის გამოყენებით პატარა ფიზიკა იცოდნენ და დიდი ლოდების დაყუნება და დაგორება შეეძლოთ, მოკლედ ტერი თუ მოიახლოვდება ლოდებს ესროდნენ და ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, ერთმანეთის წინააღმდეგ შემდგომში გამოიყენეს.
აქ მერე შემოდის უაღრესად ხატრული ნაწილი, ეს გახლავთ, როდესაც საიმონი ბავშვი, რომელსაც აშკარად ასე ვთქვათ, გონებასთან რაღაცა პრობლემები აქვს, ფსიქიურად აშლილი ბავშვია, იგი ელაპარაკება ღორისთავს და ღორისთავიც ელაპარაკება საიმონი თავის დროზე იმ კრებაზე იტყვის ფანტასტიკურ წინადადებას, როდესაც იტყვის, რომ არა ამოდის წყლიდან ურჩხული. ურჩხული არც ციდან არ ჩამოფრინდება. ურჩხული არის ჩვენში. ყველა გააცინა ამ სიტყვებმა, ასისწრულე აი ეს ურჩხული ჩვენში რა არის და ეს სიტყვები მას გაუმეორა ღორისთავმა. ახლა ჩვენ გვესმის, რომ ღორისთავი არ ლაპარაკობს, მაგრამ ნუ ასე ეჩვენება, საიმონს ეჩვენება, რომ ღორისთავი მას ელაპარაკება, ეს ბუზებით გადატენილი ღორისთავი ეუბნება, რომ შენში ცხოვრობ მე, შენში ცხოვრობს ველზებელი, შენში ცხოვრობს ურჩხული, შენში ცხოვრობს სატანა. ახლა საიმონში მე მგონი სატანამ ვერ გაიმარჯვა, მაგრამ მიუხედავად ამისა, როდესაც ისე იგი დააპირეს ზემოურებმა ხორი რომ მოკლეს და ვარ ქონდა ცეცხლი, ჩამოვიდნენ და მოიპარეს, ჯერ ცეცხლი მოიპარეს, მუგზალი მოიპარეს და მერე რომ მიხვდნენ, რომ მუდმივად ჭირდება ცეცხლი, ჩამოვიდნენ და ღუტა სათვალე მოიპარეს. ამით არა მარტო ღუტა დააბრმავეს, იმიტომ მას ძალიან სერიოზული პრობლემა აქვს თვალთან და ჭირდება და თან ასთმიანი ბავშვია და სხვა, არამედ საერთოდ ესენიც ქვედაურები დატოვეს ცეცხლის გარეშე. ამიტომ ქვედებმა გადაწყვიტეს ზედებთან კონტაქტი ან შეტევა, რომ ცეცხლი დაიბრუნონ. ამ მისვლის დროს ზემოურებმა ბრძოლა გამოაცხადეს და ამ ბრძოლაში მან არც მეტი არც ნაკლები ადამიანი შეიწირეს. ახლა აღარ ვიტყვი რომელი და რა მოხდა, მაგრამ თლიან ჯამში ამ ომს ცივილიზაციასა და დემოკრატიასა და ველურობას შორის ომს ორი ბავშვი სიცოცხლე შეეწირა. საბოლოო ჯამში ნადირობა გამოცხადდა რალფზე, ყოფილ ლიდერზე. ყოფილ ლიდერზე გამოცხადა სერიოზული ნადირობა და ყველა მხრიდან გარშემორტყმულია და დაძევენ და დარბის მთელ კუნძულზე და ისინი დაძევენ და ერთ მომენტში წაიქცევა, ამოიხედავს და სამხედრო ოფიცერს დაინახავს. სამხედრო ოფიცერი მოსულა, სამხედრო ოფიცერი გამოჩნდა, სამხედრო ოფიცერთან ერთად გამოჩნდა კატარღა, რომელიც ამოათრიეს ნაპირზე. კატარღაში კიდევ ერთი მეზღვაურია, ორმა მეზღვაურმა ამოათრია, კიდევ ერთი კატარღაში დგას და ავტომატი უჭირავს. მოკლედ ცივილიზაცია, ანუ უფროსების სამყარო დაბრუნდა და ამ უფროსების სამყაროს დაბრუნებასთან ერთად დაბრუნდა, ასე ვთქვათ, მშვიდობა ბავშვებს შორის. მე ამ ადგილს წავიკითხავ, უბრალოდ ფინალურ ნაწილს წავიკითხავ, იმიტომ რომ ვთქვი, რომ ძალიან მნიშვნელოვნად მოუხერხდა სერიოზული ფინალის დაწერა უილიამ გოლდინგს. რალფი თვალგაშტერებული შეყურებდა, წუთი თვალწინ წარმოუდგა წარმავალი სურათი, ერთდროს უცნაური დიდებულებით გასხივესნებული სანაპირო, მაგრამ კუნძული დამპალ შეშასავით დაიწვა. საიმონი მოკვდა, ჯეკმა ცემლები ღაპაღუპი წამოვიდა და ქვითინი წასკდა. რაც კუნძულზე იყვნენ, პირველად მისცა თავს ამის უფლებას, სიმწიცა და დარდის უსაშველო გულიშემწირმა სპაზმმა თითქოს მთელ სხეულში დაუარა. ალმოდებული, განადგურებული კუნძულის თავზე წამოდგა შავ კვამს, მისი ხმაც შეუერთდა. ტირლი დანარჩენებსაც გადაედო და ბიჭები ქვითინისგან აცახტახდნენ. რალფი, ჭუჭკიანი, გაბურძგნილი, ცხვირმოხოცავი რალფი, შუაში იდგა და გულამოსკვნილი დასტიროდა მომანკოების დასასრულს, ადამიანის გულში ჩაბუდებულ სიბნელეს, ჰაერში გადატრიალებულ ერთგულ ბრძენ მეგობარს. ამ ხმებით გარშემორტყმულ ოფიცერს გული აუჩუხდა, შეცბა, მიტრიალდა, რომ ბიჭებისთვის დასაწყნარებლად რომიეცა უცდიდა და თვალებს შორეში მოტივტივე კრეისერის კოხტა სილუეტზე ასვენებდა. ასე მთავრდება ეს რომანი. როგორც ხედავთ, ეს არის უაღრესად ალეგორიული ნაწარმოები, მეოცე საუკუნის უღირსეულესი ნაწარმოები, რომელშიც ალეგორიული ფორმით არის ნათქვამი, თუ როგორ მიმდინარეობს ბრძოლა დემოკრატიასა და არადემოკრატიას, ლიბერალობასა და კონსერვატობას და ადამიანობასა და ველურობას შორის, როგორ დაუპირისპირდა ერთმანეთს მოვალეობა და შიმშილის გზნობა, ღირსება და ადამიანობა და ყველაფერი ეს გვაძლევს
საშინელ სურათს, მათ შორის არის ჯგუფისა და ინდივიდის დაპირისპირება, თემისა და პიროვნების კონფლიქტი, არის რაციონალურ და ემოციას მდგომარეობას შორის დაპირისპირება, არის მორალობასა და უზნეობას, ზნეობასა და უზნეობას შორის დაპირისპირება და ნაჩვენებია, რომ შიერი ბავშვი შეიძლება უფრო იოლად გადაიხაროს და ძალიან სწრაფად გადაიხაროს არამორალურობის, ანუ სრული თავისუფლებისგან. თავისუფლების პრობლემა ამ წიგნის მთავარი პრობლემა, თავისუფლების, ღირსების, ადამიანობის შენარჩუნების პრობლემა, რომელიც რა თქმა უნდა არ არის ბავშვების პრობლემა და რომელიც რა თქმა უნდა ეს არ არის საბავშვო წიგნი, მიუხედავად იმისა, რომ ბავშვებს მას ძალიან სერიოზულად ურჩევენ და ძალიან ბევრი სკოლის პროგრამაში შედის ბუსთა ბატონი, მაგრამ ეს რა თქმა უნდა დიდების წიგნიცა. უპირველეს ყოვლისა, აქ ნაჩვენები არის, რომ სამყარო ცუდად ამთავრებს. ბავშვები გადაარჩინეს ოფიცრებმა თითქოს და ვითომ კარგად ამთავრდა ყველა. ეს ის ოფიცრები არიან, რომელთაც ბირთული ომი დაუშვეს. ეს ის უფროსები არიან, რომელთაც კაცობრიობა გაანადგურეს. ანუ ეს უზნეო ხალხია, რომელთაც დაუშვეს კაცობრიობის განადგურება, რომელთაც ვერაფრით ვერ აღკვეთეს ის. აი ხედავთ, ამ წიგნმაც კი ჩვენ რაღაცა მადლობა გვითხრა იმ თვალსაზრისით, რომ გადავიტანეთ ისე, თავი ისე შევიკავეთ რაღაცნაირად, ისე მოახერხეთ, რომ არ დაუშვით, ასე ვთქვათ, ბირთული აფეთქებით სამყაროს ნანგრევა და დაქცევა. წიგნი ძალიან ღრმა აღმოჩნდა. თავდაპირველად, როგორც გითხარით, გამოცემლობებს არ მოწონდათ, მერე გაიყიდა პირველ ხანებში 3000 ეგზემპლარი ინგლისში. 3000 ეგზემპლარი თბილისშიც იყიდება წიგნები, დღესაც კი წარმოიდგინეთ. წარმოუდგენელი ამბავი იყო, მაგრამ და კრიტიკა შეხვდა ძალიან ცუდად. და თქვენ აფერი არ არის შეცვლილი. მაგრამ ცოტა ხანში ნელ-ნელა მოხდა ეს. ერთი წლის მერე მოულოდნელად წიგნი გახდა ბესტსელერი და რამდენიმე ათეულ გამოცემას გაუძლო მაგის შემდეგ. ახლა ერთ-ერთი მთავარი წიგნია მეორე საუკუნის და ცოტა უხერხულიც კი არის, ვინმეს თუ არა აქვს საკითხული. ჩვენ ქართველებს სანამ არ გქონდა, მანამ შეიძლება რამენაირად ეს გამართლებული იყო, ახლა სულად გაუმართლებელი მგონია. შედის ჩემი აზრით ახალგაზრდა კაცის კომპენდიუმში, ანუ ცხოვრებაში რო შედის ახალგაზრდა კაცი და რაღაცეები რო უნდა კონდეს საკითხული, ბუსთა ბატონი რა თქმა უნდა სერიოზული მომენტი არის და სერიოზულად უნდა იყოს საკითხული. მიუხედავად იმისა, მორალური წიგნია, ის არის დაწერილი როგორც სათავგადასავლო წიგნი, ის არის სხვა შორის დაწერილი თავიდან როგორც პაროდია მარჯნის კუნძულზე, ძალიან ცნობილ წიგნზე, რომელიც მე-19 საუკუნის ცნობილი წიგნია და აქ რა თქმა უნდა ყველა შეიძლება რობინზონიც გაახსენდეს, განძის კუნძულიც გაახსენდეს და ბევრი რამ გაახსენდეს, მათ შორის არამარტო სტივენსონ, არამარტო ინგლისელები, არამედ თქვა ჟული ვერნი და სხვები. და ყველა შემთხვევაში ეს უნივერსალური ოცნება, ყველას ჰქონია ოცნება, რომ ცოტა ხნით მაინც რობინზონის მდგომარეობაში აღმოჩენილიყავით. ამიტომ იყო, რომ თავიდან ბავშვებს ასე უხაროდათ, იმიტომ მათ ეგონათ, რომ ესაა თავისუფლება. მათ არ იცოდნენ, რომ ეს თავისუფლება შეიძლება გადავიზარდეს აბსოლუტურ თავისუფლებაში. ჩვენ ადამიანებს აბსოლუტური თავისუფლება გადაცემული გვაქვს ჯერ კიდე ჰობსის და მოკის დროიდან ვიცით, რომ გადავეცით სახელმწიფო ძალადობრივი ნაწილი და ეხლა პოლიცია და ძალადობა და კაცის კვლა და ასე შემდეგ მარტო სახელმწიფოს ხელშია, ჩვენ მაგის უფლება აღარა გვაქვს, მაგრამ თუ კი მარტო აღმოჩნდებით კუნძულზე, შეიძლება დაბრუნდეს პირველადი ადამიანის სურვილები, სრული თავისუფლება, რაც კატასტროფა. პასუხისგებლობის გარეშე და სხვა ადამიანის სიცოცხლის ღირსების და პატივისცემის გარეშე. ძალიან ჯგუის მასწავლებელი წიგნია და ვინაიდან ზაფხულია, ყველა ახალგაზრდას, რომელიც ზაფხულში წიგნის კითხვას აპირებს, ერთ-ერთი წიგნი ნამდვილად შეგვიძლია უკარნახოთ. არ არის ძალიან დიდი მოცულობითაც, ზაფხულში წასაკითხი შესანიშნავი წიგნია ბუსთა ბატონი უილიამ გოლდინგი, 1983 წლის ნობელის ლაურეატი ლიტერატურის დარგში.